უკვე რამდენიმე წელი ევროპის მასშტაბით ხორციელდება ესეთი პროექტი დიდი ნახტომის შეჯიბრი, რომელშიც პირველად წელს საქართველოს იღებს მონაწილეობას არასამთავრობო ორგანიზაცია კრეატიული განვითარების ცენტრი ორგანიზატორი ამ ყველაფრის და ეს პროექტი ეს ღონისძიება ეხება მიწის ზედა წყლების დაბინძურებისგან დაცვას და მოკლედ ამის წინააღმდეგ ვილაში ხდება. ხო, ეს მთელი მსოფლიოსთვის აქტუალურია. მთელი მსოფლიოს აქტუალურია, კი ბატონო, და უფრო დეტალურად გავიგებთ. ეხლა შეესწრებთ ერთად ამას. ერთ-ერთი მონაწილე შეჯიბრში მონაწილე ერთ-ერთი გუნდი Creative Champions, ხო? ხო, მართალი ვარ. ნინო მარჯანიშვილი, ია ქარქაძე, გიორგი ცაგარეშვილი, თია მიქელაძე და ანუკი ჯანელიძე არიან დღეს ჩვენი სტუმრები დილამშვიდობის. მოდით ახსნათ ჯერ საერთოდ რა პროექტია, რა ღონისძიება, სად დაგხვდივართ და ასე შემდეგ. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ მოგვეწვიეთ და საშუალება მოგვეცით რომ ამ პროექტზე გვესაუბრა და კონკრეტულად ჩვენი გუნდი წარგვედგინა თქვენთვის. მოკლედ ვიტყვი რას ნიშნავს დიდი ნახტომის შეჯიბრება, ეს არის ანუ ამას აქვს კონკურსის სახე და ტარდება ევროპის მდინარეთა სურვის დღესთან დაკავშირებით. პროექტში მონაწილეობას იღებენ გუნდები, რომლებიც მაქსიმალურად ცდილობენ, რომ თავიანთი აქტივობები რაც შეიძლება მასშტაბურად და კრეატიულად განახორციელონ და შესაბამისად ფასდებიან. საქართველო ამ კონკურს წელს პირველად შეუერთდა და რეკორდული რაოდენობა არის ჩვენგან დარეგისტრირებული გუნდები, 39 გუნდია. და ერთ-ერთი ვართ ჩვენ კრეატიული ჩემპიონები და მიგვაჩნია რომ რეკორდული რაოდენობა კონკურს უფრო საინტერესოს და კონკურენტ უნარიანს ხდის. რა ხდება ამ კონკურსის ფარგლებში ძალიან საინტერესოა. ანუ რეალურად ებრძვით ამ პრობლემას, გადაწყვეტის გზებს თავაზობთ საზოგადოებას თუ რა ხდება კონკურსის განმავლობაში? გეტყვით, როგორც უკვე ანუკი მაღნიშნა, ეს არის რაც შეიძლება მასშტაბური და რაც შეიძლება კრეატიული კონკურსი. გუნდები რომლებიც იღებენ მონაწილეობას უნდა აკმაყოფილებდნენ შესაბამის კრიტერიუმებს. ისინი სამითვის ჩვენს მათ შორის სამითვის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობებსა და ღონისძიებებს გეგმავდით და ვახორციელებდით. ამის შემდეგ შევფასდებით სპეციალური ჟიურის მიერ და გამარჯვებული გუნდი გაემგზავრება ბელგიაში ივლისის თვეში. მაშინ უნდა გვიამბოთ იმ აქტივობების შესახებ, რომელიც ჩაატარეთ ამ უკანასკნელი პერიოდის მანძილზე. კი, ჩვენ ჩავატარეთ ძალიან ბევრი აქტივობა, რომელიც იყო ასევე მასშტაბური და გვინდოდა ხალხისთვის მიგვეწოდებია ინფორმაცია, რომ ბინძური წყალი არის ძალიან ცუდი ჩვენი ჯანმრთელობისთვის და ჩვენი სლოგანიც სწორედ ეს ნიშნავს, ეს არის ბინძური წყალი კლავს. ჩვენ ჩავატარეთ მასშტაბური აქცია სამტრედის რაიონში, სადაც პლაკატებით მოუწოდებდით ხალხს, რომ არ დააბინძურონ წყალი, ასევე დაასუფთავეთ მდინარეები, სკოლებში ჩავატარეთ ფილმის ჩვენებები, გავაკეთეთ ტრენინგები, ასევე გქონდა ბაღებში შეხვედრები. ასე რომ ძალიან ბევრი აქტივობა გქონდა იმისთვის, რომ ხალხამდე მისულიყო ინფორმაცია რეალურად, რომ არ უნდა დავანაგვიანოთ მდინარე და უცებლად გავაფრთხილდეთ იმ რესურსს, რაც გაგვაჩნია. სამტრედია არ დაკაცადე შეკითხვის დასმა. სამტრედია ვახსენეთ და რატო შეირჩა საინტერესო აქ, ყველაზე აქტუალურია ეს პრობლემა თუ რამე სხვა მიზეზი იყო? ჩვენ ყველანი ვართ სამტრედიდან და განაგასაგები. სამტრედიის სახელით მიგვეღო მონაწილეობა. ჩვენ რა გავაკეთოთ ახლა თბილისში, ვინც ცხოვრობთ და კიდება რა ჩვენს როგორ შეგვიძლია? იმიტომ რომ სტუდენტები ვართ სამნი. მოდი ახსნა საერთოდ წყლის დეფიციტი რას ნიშნავს, იმიტომ რომ უამრავი კვლევა არსებობს 2000 წლის კვლევა არსებობს, რომ 40% განისთვის სოფლიო მოსახლეობის წყლის დეფიციტს და 2025 წლისთვის კიდევ უფრო სავალ 2-3-ს შეაწუხებს ეს პრობლემაა და ჩვენ იმიტომ რომ საქართველოსი ეს პრობლემა არასდროს არ გქონია, ალბათ სერიოზულად და სათანადოდ ვერ აღვიქვა. ჩვენთანაც საკმაოდ აქტუალური პრობლემა არის, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი წყალი გვაქვს, მაგრამ ყველა წყლის გამოყენება არ შეიძლება. ეს წყლის დეფიციტი ნიშნავს, როდესაც გარკვეულ ტერიტორიაზე საჭირო წყლის რაოდენობა არ არის იმდენი, რამდენიც არის შეუძლია მიაწოდოს მთავრობამ ან მოდის ნალექებით, ანუ მეტი წყალი არის საჭირო ტერიტორიაზე და ნაკლები წყალი მიეწოდება და ამას ხშირად იწვევს მაგალითად როცა დინარის ზედაწელში სათავესთან მეტი ბევრი წყალი გამოიყენება ან დაბიძურდება, ეს მთელი მდინარე აიკლებს წყლის რაოდენობას, ასევე დაბიძურებული წყლის გამოყენება აღარ შეიძლება და ასე რომ ბევრი სარწყავი ადგილები რჩება მოურწყავი და ანუ ფერმერებს ხშირად ეშლებათ ხელი ამისთვის. როგორ შეგვიძლია გავარჩიოთ ვარგისი და უვარგისი წყალი თქო? ჩვენ ჩვეულებრივად ანუ ესე ჩვეულებრივი თვალით ძალიან რთული არის გავარჩიოთ ვარგისი და უვარგისი წყალი. ამის სპეციალური კვლევები არსებობს, ლაბორატორიული ანალიზი, შეუიარაღებელი თვალით ამის გამოკვლევა არის ძალიან რთული, იმიტომ რომ რეალურად წყალი შეიძლება იყოს დაბინძურებული, თუმცა მას ვიზუალურად არ იყოს და არც არასასიამოვნო სუნი არ ქონდეს და ამისთვის ტარდება სპეციალურ ლაბორატორიებში ამ წყლის შემოწმება არის. თქვენ
გააქვთ თქვათ ის შედეგები და იმ შედეგებზე წუხდომა სასმელი წყალი ვთქვათ რომელიც ონკანში მოდის სხვადასხვა ქალაქებში და ამ ქალაქების სხვადასხვა რაიონებში რა მდგომარეობაშია თუ თქვენი კვლევა ამას არ ეხებოდა ანუ ზოგადად ეს პროექტი ბოდში გულისხმობს რომ მიწისზედა წყლების დაბინძურებისგან დაცვას ანუ კონკრეტულად ჩვენ არ მუშაობთ სასმელ წყალზე თუმცა რა თქმა უნდა გარკვეული ინფორმაცია ამ შესახებ გვაქვს და ამაზეც მუშაობთ თქვენ წურდათ რაღაც დიახ ამასთანავე 2000 წელს შემოშავდა პლატფორმა ევროკავშირის მიერ რომელიც განსაზღვრავს სტანდარტებს რომელიც 2015 წლისთვის უკვე ევროპის მასშტაბით მთლიანად დაცული უნდა ყოფილიყო მაგრამ 2015 წელი მოვიდა იმიტომ რომ და რეალურად ეფექტი არაფერი ამას არ მოუტანია და ეს პრობლემა არის ევროპის განვითარებულ ქვეყნებში ხოლო საქართველოში კიდევ უფრო მწვავედ არის ამიტომაც არის ეს პროექტი დიდი ნახტომის შეჯიბრი კარგი გზა რომ აღმოფხვრათ პრობლემა წყლის დაბინძურებასთან დაკავშირებით. ანუ ამ სტანდარტებს რომელიც როგორც თქვენ აღნიშნეთ დაწესებულია უკვე ჩვენ ვერ ვაკმაყოფილებთ და რამდენად არა მარტო ჩვენ არამედ ევროპის განვითარებული ქვეყნებიც წყლების ნახევარზე მეტი ვერ აკმაყოფილებს ამ სტანდარტებს რომელიც რეალურად 2015 წელს შედეგი უნდა ყოფილიყო. და საერთოდ რამდენად შორს ვართ ამ შედეგისგან საინტერესო ანუ ძალიან რთული პრობლემაა ბუნებრივია იმიტომ რომ ჩვენ გაცილებით განვითარებული სახელმწიფოები ვერ ახერხებენ ამ პრობლემის სრულად მოგვარებას, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენთან რამდენად სავალალო სიტუაციაა. ვსვართ იმ კუთხით, რომ ჩვენთან ამაზე მუშაობას კი არ არის თითქმის დაწყებული, იმიტომ რომ ევროპამ 15 წლის წინ დაიწყო ამ საკითხზე მუშაობა და ჯერ შედეგის ნახევარიც ვერ დადეს და ჩვენთან ჯერ მუშაობას არ დაგვიწყია. Ну, წარმოგდგენა შეგვიძლია უკვე როდის შე. ჩვენთვის შეგვიძლია რამე შევცვალოთ თქვა ამ საზოგადოების რიგის წევრებს რა შეგვიძლია. Ну, რიგის წევრებს რა შეუძლია, უბრალოდ თავარი არის თვითონ არ გახდნენ დაბინძურების წევრები, მონაწილეები პირველ რიგში და მეორე რიგში თუ ვინმეს რამე ეჭვი აქვს მაგალითად რომ თავიანთ სასმელ წყალზე ან წყალზე ათან ახლოს რაიმე მდინარეში უნდა შევაწუხოთ ის ორგანოები, რომლებიც უნდა იყვნენ ამ საქმით დაკავებულები და უფრო აქტიურები უნდა ვიყოთ. და თუ ჩვენ არ ხმარობთ ან დინარეს ან აბანავთ, ეს არ არის რომ ჩვენი პრობლემა არ არის. არ ნიშნავს ამას, უნდა შევაწუხოთ და გავაქტიურდეთ ცოტა, რომ მარტო ჩვენნაირი ჯგუფების მუშაობა ამას არ უშველის. თქვენ ალბათ ძალიან კარგად იცნობთ სოფლიოში მომუშავე ამ ჯგუფების გამოცდილებას, ხო? საქართველოში პირველად ტარდება, თუმცა სოფლიოსთვის ეს არ არის პირველი წელი, როცა ეს დიდი ნახტომის ღონისძიება ტარდება. საინტერესოა თქვენთვის დასამახსოვრებელი, ვთქვათ, უცხოური ანალოგი თუ არის თქვენი ჯგუფების მიერ დაგეგმილი რაღაცა ღონისძიების, რომელიც განსაკუთრებულად შთამბეჭდავი იყო, ვთქვათ, თქვენთვის და ისურვებდით ჩვენ რეალობაშიც ამ აქციის განხორციელებას. ანუ რეალურად ჩვენ გვაქვს ერთი ასეთი აქტივობა ნანახი, ასე შოუ აქვს დადგმული უცხოელებს წყლის სანაპიროსთან და მოწოვილიყავთ სტუმრები და კოსტუმირებული შოუ არის და ყველაფერს აკეთებენ თავის პლაკატებით, თავის შეძახილებით, თავის გამოსვლებით, რომ მოუწოდებენ იქედანაც ხალხს, რომ არ დაბინძურო წყალი. დასამახსოვრებელი ალბათ ის იყო, რომ კოსტუმირებული შოუა და თვითონ მათ კოსტუმებზე აისახება ის პრობლემები, რაც შეიძლება გამოიწვიოს წყლის დაბინძურება. თუმცა ჩვენ ვსვაპირებთ ამის გამეორებას, მაგრამ გარკვეულწილად შევცვლით რა თქმა უნდა. ნუ რა თქვენი ჩემპიონების ინდივიდუალიზმი არ დაიკარგა სამ ყველაფერში. სად მოხდება ეს ყველაფერი, სად ჩატარდება ბოლო საბოლოო ამბავში? დიახ. საბოლოო, ანუ 5 მაისს მთავრდება კონკურსი და დაახლოებით 15-20 დღეში გაირკვევა გამარჯვებული გუნდი, ანუ ამას შეაფასებს სპეციალური ჟიური, რომელიც გამგზავრება ბელგიაში. ევროპის მდინარეთა პარლამენტის სესიებზე. საინტერესოა მოსახლეობის დამოკიდებულება, ალბათ იმ ადგილებში, სადაც ატარებდით ამ აქციებს, ხვდებოდით, ხო? ნუ შეუძლებელია სხვანაირად და ისინი თუ აცნობიერებენ ზოგადად ამ პრობლემას, თუ შეიძლება თვითონაც არიან მონაწილეები იმ შედეგის, რომელსაც საბოლოოდ ვიღებთ. ჩვენ საკმაოდ არ ველოდით სიმართლე გითხრათ, ესეთ შედეგს ჩვენ Facebook გვერდზე ბევრმა ადამიანმა მოგწერა ძალიან, რომ მადლობებს გიხდინე, რომ ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ, ნუ პირველად კეთდება საქართველოში მსგავსი რამ. და აქციებზეც იყო, ნუ წირას არ იყო ხალხი ინფორმირებული და მოვიდნენ, მაგრამ უბრალოდ გამვლელებიც იყო რამოდენიმეჯერ ბებია შვილიშვილს ასეერნებდა და მოვიდა და რამე პლაკატი დამაჭერინეთ მე ხელშიო. ბავშვს უნდა დასურათებს გადაღება. სკოლის მოსწავლეები მოდიოდნენ სკოლიდან და იმათაც გამოგვიარე შეგვერდნენ და ნუ საკმაოდ აქტიურად არის ხალხი ჩართული ამ საკითხში, იმიტომ რომ როგორც ჩანს თვითონაც წუხდებიან ამ საკითხით, იმიტომ რომ უკვე ძალიან ცუდი შესახედი არის მდინარეები, როდესაც მეორ ქალაქში არის ცენტრი კადის მდინარე, რომელიც არის აზრად დაბინძურებული. ხალხის ჯერ მარტო თვალსაჩინო უნებს და
მითუმეტეს როცა ვიცით რომ ამდენი მდინარეს ვერ ვატყობთ გარეგნულად, მაგრამ შეიძლება მომწამლავი იყოს ჩვენთვის. მე დამაინტერესა ევროპის მდინარეთა პარლამენტი, ახსენით ეხლა რა არის ევროპის მდინარეთა პარლამენტი. ანუ გადაჭიმულობთ ბელგიაში, სადაც წარდება სესიები და აი ესე ქვეობა სახელი, სადაც იკრიბება კი და ევროპის ქვეყნებიდან წასული, ესე ყველა ქვეყანაში წარდება ევროპის ქვეყანაში ეს კონკურსი და იქიდან გამარჯვებულები უკვე ხუთკაციანი ჯგუფები თითოეული ქვეყნიდან გაემგზავრებიან ბელგიაში, სადაც დაესწრებიან სესიებს, გაიცნობენ ერთმანეთს, შეეჯამებიან სხვადასხვა აქტივობებს. საინტერესო უნდა იყოს. ფონდება მთავარი აქტივობა, მდინარეში ჩახტომა, ყველა ერთად გუნდები. თან გაერთობი პარალელურად. ეს მდინარე იმედია ისეც არჩევთ, სადაც საშეშროება და საფრთხე. ეს შესაძლოა საქართველოში წარდება, ეგ სანამ თუ გავემარჯვეთ და თუ არ გავემარჯვეთ მაინც, ყველა გუნდი, ვინც 99-ე გუნდი საქართველოს უნდა გადახდეთ. ხო, მოხდება. მდინარეში გადახდება მთელი საქართველოს მასშტაბით. ესე კონკრეტულად არჩეული არ აქვს მგონი ორგანიზატორებს, თუმცა აუცილებლად იქნება იმის ეს სხვადასხვა მდინარეში და ბოლოს შეერთდება. სხვადასხვა გუნდი. წყალი რეალურად ძალიან ბევრი პრობლემის შეიძლება ამ დაბინძურებულმა წყალმა ძალიან სერიოზული პრობლემა შეუქმნას ჯანმრთელობას, ხო, დაწყებული რაღაც პატარა მოწამვლა შეიძლება იყოს და შეიძლება გადავიდეს სერიოზულ პრობლემებში. ესეც უნდა ვუთხრათ აუცილებლად მაყურებელს, რასთან შეიძლება მიგვიყვანოს, იმიტომ რომ თქვენი სლოგანიც მთავარი სწორედ ეს არის, ხო? ყველაზე მეტად წყლის დაბინძურებით გამოწვეული დაავადება ეს არის ინფექციური დაავადებები. ეს ინფექციური დაავადებების გამოხატულება სხვადასხვაგვარია, მაგრამ ძირითადად არის ნაწლავური ინფექცია და ეს არის მიკროორგანიზმების მიერ გამოწვეული, რომელიც დაბინძურებულ წყალშია. შეიძლება ვირუსები, ბაქტერიები და ეს იწვევს სწორედ დაავადებებს და არა მარტო წყლის დალევით შეიძლება ეს მიკროორგანიზმები ჩვენს ორგანიზმში შევიდეს, არამედ იმ მაგალითად ხილის, ბოსტნეულის ან ნივთების მოხმარებით, რომელიც ამ წყალში გაირეცხება. და აქედან გამომდინარე ყველაზე მთავარი გამომწვევი მიზეზი არის ადამიანი, რომელიც ან თვითონ აბინძურებს, ან ვერ ახერხებს რომ შეაჩეროს წყლის დაბინძურება და შემდეგ უკვე საპასუხოდ უბრუნდება მწვავე ეს პრობლემა უკან. წელს უკვე კონკურსი დასასრულს უახლოვდება, ჩვენ მაინც სუბიექტურები ვიქნებით და თქვენ განსაკუთრებულად გისურვებთ წარმატებას სხვა გუნდებსაც, მაგრამ თქვენ გამორჩეულად და ვუთხრათ მაყურებელს, როგორ მოხდა რომ კონკრეტულად თქვენ მიიღეთ მონაწილეობა, იმიტომ რომ როგორც ვიცით, მომავალ წელსაც სავარაუდოდ უნდა ველოდოთ რომ გაგრძელდება ისევ შეჯიბრი და უკვე დაინტერესებულ ადამიანებს, ამაში პრინციპში ეხლაც არავინ არ გიშლის ხელს, შეგიძლია უბრალოდ ჩახხე, მაგრამ თუ ამით არ შემოი ფერგლება ჩვენი მაყურებლის გარკვეული ნაწილი და უნდა რომ უფრო ეფექტურად ებრძოლოს ამ პრობლემას, ვუთხრათ როგორ ჩაერთეთ თქვენ, რა პრინციპით შეგარჩიეს და საერთოდ თქვენ სკოლამ თუ სასწავლებელმა უნივერსიტეტმა უნდა უზრუნველყოს ჩართულობა მოსწავლეების და სტუდენტების თუ დამოუკიდებლად შეუძლიათ. გახსენებთ, არის სპეციალური ვებგვერდი bigjumpchallenge.net, სადაც ყველა შეუძლია იხილოს ინფორმაცია და შეავსოს აპლიკაცია დაინტერესებულმა პირებმა. ჩვენ ამ საერთო იდეის ირგვლივ გავერთიანდით. ხუთი ადამიანი მონაწილეობა შეუძლია მიიღოს 16-დან 25 წლამდე პირებმა და ბელგიაში გაემგზავრება ხუთი გამარჯვებული ამ ერთი გუნდის წევრი. გისურვებთ მოკლედ იმას, რომ წახვიდეთ ბელგიაში აუცილებლად და კიდე იმას გისურვებთ, რომ რაც შეიძლება ეფექტური იყოს ეს თქვენი ბრძოლა ამ პრობლემასთან, იმიტომ რომ ნუ ეს უკვე ამით ყველა ვართ დაინტერესებული, მე მგონი ყველა ჩვენი მაყურებელი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, გემშვიდობებით.